მოქალაქეები სამშენებლო კომპანიის წინააღმდეგ გორგილაძის ქუჩაზე მცხოვრებლები პროგრესი 4-ის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავენ. სადაო 17 სართულიანი კორპუსის მშენებლობა გახდა, რომელიც ადგილობრივების თქმით, მათ სახლს ნორმით გათვალისწინებულზე უფრო ახლოს ემიჯნება და ცენტრალურ შესასვლელს ულუქავს. მოქალაქეები ქალაქის მერიასაც უპირისპირდებიან და ნებართვის უკანონოდ გაცემაში ადანაშაულებენ. რას პასუხობენ გორგილაძის ქუჩაზე მცხოვრებლებს სამშენებლო კომპანიისა და მერიაში? თევნა თურმაინძე მოგითხრობთ. გორგილაძის 18 ნომერში მცხოვრები სამი ოჯახი ახალი მშენებლობის გამო სასამართლოში დავას იწყებს. 17 სართულიან კორპუსი შეპესე პროგრესი 4 აშენებს. კომპანია მათვისებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ოჯახები ფართი დააკმაყოფილა, თუმცა იმავე ეზოში კიდევ სამი ოჯახი დარჩა, რომელთა საცხოვრებლიდან დაახლოებით 2 მეტრის დაშორებით პროგრესმა მაღლივი კორპუსის აშენება დაიწყო. მე ვიქცეთ მერიას, ივერეთ მერიაში ვნახეთ სურმანიძე, სურმანიძემ ვიქცა, აგიო არის პროგრესის მოწავო და ჩვენ ვარ გეხება. მივედი არქიტექტურაში და ირაკლი პირველ მიღებაზე მიგვიღო ნორმალურად. ჯერო პროექტი არისო პირველ ეტაპზე, მეორე ეტაპზე არ გადასულაო და შეგიძლიათო მიმართოთო სასამართლოს და პროექტს შევაჩერებთო. შემოიტანეთო განცხადება, შევიტანეთ განცხადება და ზუსტად ერთი თვე დააბიანა განცხადებას და არანაირი პასუხი მოვიდა, მაგრამ მოთხოვეთ გიგლა ჯაიანს ეს ყველაფერი. ამ დროს უკვე ნებართვა გაცემულიყო ეს გაგვიწელეს დრო. არიანში ნაურები, ნათესაური კავშირი გაბაიძესა და სურმანიძეს შორის. საფსტო ვერ გვექნება ყველა კუთხიდან. აკეთებ ბავშვებთან, ოჯახი გვაგვაჩნია ყველას და რა ვიცი. საფსტო სახლი შენდება 17 სართულიანი, ორივე მხრიდან და გვეზღუდება. არც სავალიც აღარ გრჩება, გვერდით მხრიდან ფანჯარა აქვს. ი ფანჯრის ხარეს არის ფლენად ჩახლული და ჩალუქული. პროგრესი 4-ის დირექტორი ამბობს, რომ აღნიშნული სამი ოჯახისგან ფართი დაკმაყოფილების შეთავაზებაზე უარი მიიღეს. მას შემდეგ კი რაც პროექტი დამტკიცდა, მოლაპარაკებების გაახლება შეუძლებელია. კომპანიაში განმარტავენ, რომ ერთადერთი ალტერნატივა აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროსთან შეთანხმება, თუ კი უწყება კომპანიას დამატებით მიწის ნაკვეთს გამოყოს, მაშინ პროექტის მასშტაბები გაიზრდება და აღნიშნული სამი ოჯახის ფართი დაკმაყოფილებაც შესაძლებელი გახდება. ჯერ კიდე ყოფილი ხელისუფლების პერიოდში. ჩვენზე იყო როგორც თხოვნა ისე დავალება ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ, რომ უნდა ათვისებულიყო ორი ბარაკის ტიპის საცხოვრებელი, მიწის მონაცვლეობა უნდა გაკეთებულიყო იმ რაოდენობის, რაც ესე იგი გზას ეკუთვნოდა, უნდა ეკუთვნებოდა, მაგრამ ნუ ეს შეჩერდა ჯერჯერობით. ამიტომ ეს დღის წესრიგიდან გამოვიდა და ჩვენ მოლაპარაკება ფაქტურად დავამთავრეთ, მოახორჩილეთ ერთ საცხოვრებელ აი ბარაკის ტიპის სახლთან. ადგილობრივების შექმნილ სიტუაციაში არქიტექტურის სამსახურის უფროს ირაკლი სურმანიძესაც ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ კომპანიის უფროსთან სურმანიძეს ნათესაური კავშირი აქვს. რასაც ეს უკანასკნელი არ ადასტურებს და ირწმუნება, რომ შენებლობა კანონის სრული დაცვის მიმდინარეობს. იგივე საცხადებს ქალაქის მთავარი არქიტექტორი გია რამიშვილი და აქვე განმარტავს, რომ მერიას ადამიანური და მორალური მხარდაჭერა ვერ დაევალება. შენებლობის ნებართვის გაცემა მოხდა კანონმდებლობის მოთხოვნათა სრული დაცვით. ამ პროექტმა გაიარა შენებლობის ნებართვის გაცემის ყველა სტადია, გაიარა შესაბამისი შეთანხმები და მხოლოდ შემდგომ მოხდა შენებლობის ნებართვის გაცემა. ყოველი შენებლობის ნებართვის გაცემის დროს დღეს მოქმედი პროცედურები არის ასეთი, რომ საკითხს ამზადებს არქიტექტურისა და მონდაგვარის სამსახური, ანუ ჩემდაგვარი სამსახური, თანხდება ქალაქის მთავარ არქიტექტორთან, თანხდება ქალაქ მოთვის მიერთან და საბოლოო გადაწყვეტილებას აცერცხებს საგრეგულოს თავმჯდომარე. თავის დროზე, როდესაც მიწის ნაკვეთის გამოყოფა მოხდა, ანუ ერთი მიწის ნაკვეთის გაყოფა რომ მოხდა ორად, გამიჯნაროცა მოხდა, უნდა კვალიფიციურად უნდა შესრულებულიყო ეს პროცესი, იმდენად კვალიფიციურად, რომ აი ამ ორ სართულიან შენობას დარჩენოდა არ ქონოდა შეუსაბამო სტატუსი, დარჩენოდა მიწის ნაკვეთის ის პროპორცია თუ ის კონფიგურაცია, რომელიც მას არ გადააქცევდა შეუსაბამო ობიექტად. კონფიგურაციიდან გამომდინარე, მე რამდენადაც ხვდები, ყველაფერი სწორადაა გაკეთებული. უბრალოდ საერთო ენა უნდა მონახოს. პროექტზე ხელი საკრებულოს თავმჯდომარე მირაკლ ჩავლიაშვილმა მას შემდეგ მოაწერა, რაც საკითხი ქალაქის მერმა და ქალაქის მთავარმა არქიტექტორმა გაიარა. ოჯახებმა კი საქმე სასამართლოში მერიის წინააღმდეგ შეიტანეს.